ჩვენი ტკბილი მაგიდა და ხო გაინტერესებს რა არის ფეხის დაბწნა? და ვნახოთ, აბა დაგიბწნი შენ მე ფეხს და როგორი აუცილებელი როგორი ხელის ვიქნები, აბა და როგორი წელიწადი გიქნება ჩემო სანდრო. სანდრო, ასე ქენი ხელები. ხელები ასე. ასე მიადე ხელები, აწიე ზემოთ. ემასე, ასე წინ წამოწიე, მიადევი ასე და ვიწყებთ ფეხის დაბწნას. დაადე ფეხი ამაზე და რკინასხამით მაგარი ბიჭი ყოფილიყო. ახლა ხელები ასე გააკეთე და დავიწყოთ. აიღე ახლა ფეხი, დავდგოთ ეგ რო არ შეგვიშალოს ხელი და დავიწყოთ ხელის დაბწნა. ასე უფრო წამოწიე წინ, რო არ დაგესვაროს. მოდი აბა დავასხათ ეს ასე. აი, ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, დიდი ხნის სიცოცხლე. აი დავაყაროთ ჩაქარი ასე ტკბილად, დამიბერდი და ეგ ასე ქენი პირში. შეჭამე მიდი. ასე. ახლა დავილოცოთ. ჯანმრთელობა ქონებოდეს სანდროს, დიდი ხნის სიცოცხლე, კარგი ბიჭი ყოფილიყოს და მისი დედიკოს და მამიკოს გული გაიხარებიოს და ახლა დაიკავე ეგ შენ ხელში, დაიჭირი აბა ეს ჭიქა ხელში, გაუშვი ხელები ასე და დაილოცე. თქვი რამე და მოსვი. მოსვი და დადედე. მოგეწონა? აი, ახლა ეს ვაშლი უნდა გადმოგცე. შენ ამ ვაშლს რამდენი წვიმის წვეთი დაეცა, იმდენი წელი სიცოცხლე ქონებოდეს სანდროს. აი, ამასობით მაგარი იყავი. გამომართვი? აგერ ტკბილი, ამასავით ტკბილათი დაიყავი. ეს თეთრია, რამდენი ბეწვი ამ ბამბაშია? იმდენი წლის სიცოცხლე მოგემატოს და როგორც ეს არის თეთრი, დაბერდი 100 წელი მოიყარე და ასე გაგითეთრდეს წვერულაში. გამომართვი? და ამაში რამდენი კაპიკი იყოს, მე ბევრი არ მაქვს, მაგრამ შენ გქონებოდეს ჯანმრთელობა, დიდი ხნის სიცოცხლე და რო გაიზრდები, ბევრი ფული გეშოროს და კიდე მოსულიყო ჩემთან და შენ გეჩუქნიოს. აი ეს არის ფეხის დაბწნა.